მოგესალმებით, ეს ელფების რესპუბლიკა. Მთელი წელი ვემზადებოდით იმისთვის, რომ თქვენ ახალ წელს სიხარულით შეხვდეთ. შეგახსენებთ. საჩუქრებს გქმნით ჩვენ. ელფებს სიახლეები ძალიან გვიყვარს. სწორედ ამიტომ წელს სიამაყით წარმოგიდგენთ საბანკო საჩუქრების განყოფილებას. განყოფილება მუშაობს რამდენიმე მიმართულებით. სამომხმარებლო სესხები. იპოთეკური სესხები. და განვადება. ყოველი ჩვენგანი საახალწლო სურვილი მნიშვნელოვანია. ელფების რესპუბლიკა გილოცავთ. გაიგე რას გთავაზობ საახალწლოდ ბანკი რესპუბლიკა. ჯგუფი Société, Générale.